უნდა ვითამაშოთ ტაიერორ ლოვერი და ვინც წაგებს. ხო დე. კაი ადგილი მინდა. არა, კაი ადგილია, კარგია, ჩან. იტამ. ნახე რა კარგა დავაზრე ხალხო. შეხედე პიტანო გახდა ეგრევე. გამერხა. ხალხო სანამ ავახევ და ლაიქეთ ეს ვიდეო, უცბად, უცბად დავაი სამომდევით და ლაიქეთ და ვახევ ეგრევე. აი გაი დაწყე. ნუ ხორია ხო. სამ კაუზელი. ო არ დაგერხა. ნუ მიხო. როგორ იგზრობა? აი სითბო წამოვიდა. აუ ამას გოგოები მართლა იკეთე? 1 2 ვაიმე ეს მართლა ძალიან წაკი. დავოტერ არ დაგავიწყე. კანი აქვს რა თქმა უნდა.